ნიშულს აკისრებს. მისი თქმით, სწორედ ოლიგარქი და მისი გუნდი ახალისებს მოძალადე სპორტსმენებს. შალავნა თელაშვილმა დღეს საერთაშორისო ფედერაციებს მიმართა მანამ სანამ საქართველოში სპორტი სრულად არ იქნება თეთრი. ბატონ შალავა, მოგესალმებით, მადლობა რომ მოგძანდით. გამარჯობათ, ნამდვილად მძიმე თემა, მაგრამ სასაუბრო სამსჯელო, სალაპარაკო და საპროტესტო რათა არასოდეს აღარ განმეორდეს. არავის თავში აზრად აღარ მოუვიდეს ჩვენი შვილების მოკვდინება. იმედით, რომ მათ ფარველობს უმაღლესი ხელისუფალი, ისინი არჩევნებში ეხმარებიან ხმების გაღალბებაში, ძალადობაში, დათრგუნვაში და ის აპატიებს მოკვლას, ძალადობას, ცემას, უხეშობას. აი ეს სისტემა ჩვენ უნდა დავამსხვიოთ. სხვა შემთხვევაში განვითარების არანაირი შანსი წინ არ ჩანს, წინ შანს მხოლოდ ცხედრების სამოქალაქო არეულობა და დიდი ქაოსი. აი ეს გვაჩუქა ჩვენ ბიძინა ივანიშვილმა, რომელმაც მოახდინა სახელმწიფოს ჩანაცვლება სხვა პარალელური სტრუქტურით და დღეს ქვეყანას მართავს არა ოფიციალური სახელმწიფო ინსტიტუტები და სტრუქტურები, არამედ ის იმართება სოლოლაკის, შეკვეთილის და ჭორვილას სასახლეებიდან. სამართავად თვითონ უმაღლესი ქურუმი ძანდება ეს ბატონი ოლიგარქი, რომელიც საქმეებს არჩევს რუსულად რო თქვათ, მის მშობლიურ გაგებით პალაჟენიას აყენებს, ძალოვანი სტრუქტურების როლს ასრულებენ, აი ეს გონებაჩლუნგი და ხისთავა, კვლელობაზე ორიენტირებული სპორტული ჩემპიონატ წოდებული და პრეზიდენტებად წოდებული, მაპატიეთ გორილასაც ვერ შევადარებ, გორილების ჩხუბი გვინახავს ჩვენ დოკუმენტურ ფილმებში და ბევრად ჰუმანურია და ისინი არ იყენებენ გადაჭრილ არმატურებს. ამიტომ აი ჩვენ ეს სისტემა გაგვიხდა დასანგრევი და ჩვენ დიდი გლობალური გამოწვევის წინაშე ვდგავართ, რომელიც არ არის მარტო ქართული. გავიხსენოთ, რომ პუტინი მართავს რუსეთს სწორედ ძიუდოისტებით, მოჭიდავეებით, ძალით და კუნთებით. თვითონაც ძიუდოდან მოდის, როგორც ჩანს შეიყვანეს მშობლებმა და მისი სურვილიც იყო, არავის რო არ დაეჩაგრა ამ მოტივაციით, გარკვეული ფიზიკური მონაცემების გამო და საბოლოო ჯამში მისგან და მისი კოლეგებისგან მთელ იმ იმპერიაში ჩამოყალიბდა ჩაგრულთა პარტია და პრაქტიკულად ისინი იმარჯვებენ არჩევნებში, ისინი მართავენ სტრუქტურებს, მათ შექმნილი პარალელური ინსტიტუტები ასე აღურახსნა და არა, რა თქმა უნდა, როგორც აქ და შესაბამისად მან გამოაგზავნა თავისი ნაცვალი საქართველოში. ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული ოკუპაცია კი არ მოახდინა პუტინმა, მარტო პოლიტიკური ანექსია მოახდინა. 2012 წელს მოხდა პოლიტიკური ანექსია. ბატონ შალვა, ხო, პოლიტიკური ანექსიას მოყვება მორალური ფსიქოლოგიური, რა თქმა უნდა. აი ეს გლობალური გამოწვევა დგას ჩვენ წინაშეთია და ამ გლობალურ გამოწვევას ჩვენ უნდა გაუმკლავდეთ და ჩვენ უნდა გავანეიტრალოთ აი ეს საშინელი მონსტრი, რომელიც წარმოიმართოთ ჩვენ თავს. ეხლა დავანებოთ ყველაფერს, თავი გეოპოლიტიკას, პოლიტიკას, ფსიქოლოგიას. ფსიქოლოგიას ვერ დავანებოთ თავს, რა თქმა უნდა, ამაზე გვაქვს საუბარი ზუსტად. მშობლები ვართ ყველა. ჩვენ უნდა კონდეს გარანტია, როდესაც ბავშვი მიდის სტუმრად, ან თვითონ ბავშვი პატარები არიან, ან ანტონოვი თითქოს ამ ბავშვია მასპინძელ. ეხლა ეს შემოვიდა ჩემ დროს არის ეს სახლი ბინის დაქირავება და იქ ეხლა უფრო თავისუფლად ზომბეთ თავს ახალგაზრდები, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, შფოთი მშობლებს მოგვემატა. მაინც ეხლა ჩემსაც თაობა მშობლებთან იყო დაჭრილი სუფრის გაშლას და გარკვეული მორიდება და გარკვეული რაღაცა შეზღუდვება დრო მოიჩვენება ახალგაზრდას, ეს იყო. ეხლა იქ რა თქმა უნდა სრული თავისუფლება ამას მეუსარმები, მაგრამ ჩვენ უნდა გქონდეს იმის გარანტია, რომ კამათი, რომელიც ხდება ოჯახშიც, სუფრაზეც, მეგობრობაშიც, ქუჩაშიც, არ გამოიწვევს იმას, რომ რომელიმე მხარე დაურეკავს კანონიერ ქურდებს, ზონდერ სპორტსმენებს, გამოიძახებს გასარჩევად საქმის. ისინი ჩავლენ სინდიკატი არსებობს შეკრული ამ სამებას შორის, სპორტსმენები, კრიმინალები და მათ მფარველები. ეს ერთი ჯგუფია, მათი მფარველი ხელისუფლება, სადაც შედიან ძალოვნები, სპეცსამსახურები, მათი გამშუქებელი მასმედიაც. თქვენ ნახეთ, ახლა პოზიტივი, რომელიც დარეგისტრირებულია როგორც ამერიკული ინვესტიცია, შალგრამიშვილის არის, რა თქმა უნდა, მთლიანად მათი ადვოკატი, ის როგორც ტელეკომპანია იმედი. ანუ
სახელმწიფო სახელმწიფოში შექმნილი მსგავსობით რომ არსებული სახელმწიფო ხო ეს ეკონომიკის მინისტრმა ამერიკის ელჩს სწორედ ეკუთხა რომ პოზიტივი ამერიკული ინვესტიციაა ეცეთა მორალი და ნამუსი არ აქვს და შეუძლიათ ყველაფერი თქვან რა თქმა უნდა ეს როგორც უფასო პული თქოს და 150 ფაბრიკა გახნა თქოს და უპროცენტო ნულოვანი კრედიტები თქოს და გადასახადების განახევრება თქოს და ბაზრამდე პროდუქციის მიტანა თქოს და მე რო ყველაფერზე გითხეს რომ ბოდიშით ხელი დაგვიბანიაო ხო მაგრამ ბატონ შალვა ისიც თქოს რომ ამ ყველაფერს გაგებით უნდა მოვეკიდოთ რაც ახლა ხდება ეს ძალი გრძელდება შეაფასეთ ეს გამონათქვამები კრიმინალი შესანიშნავ მდგომარეობაში ჩვენ ამაზე მაშინ კი ვიცი ანუ ის მონსტრი რაც როგორ ჩანს ეს სრულ შეშმერტება ეს თუ ჩემი გამოსვლები რა გახსოვთ ან თქვა ამოწევთ YouTube-დან მე თავიდანვე ვამბობდი რომ მოდის დიქტატურა ოლიგარქიული რომელიც მოვიდა ჯერ ტყუილით ეხლა თავიდან არ ყოფილა ნამდვილად სპორტსმენებისა და შაობის ზონდერობა. ხალხმა დაიჯერა თავიდან რომ შემოდის ლეგენდა პოლიტიკაში, რომელიც დააყენებს იმ სანატრე კომუნის, რაც კომუნისტებმაც კი ვერ გააკეთეს. ამიტომ მას არ ჭირდებოდა ეს ძალადობა, ეს შაობის დახმარება და სხვადასხვა რესპექტაბელურად გამოიყურებოდა და ხალხის ხადაჭერით სარგებლობდა. როცა მერე გაუფასურდა და ხალხს ხელში შერჩა ლურჯი მელია, წვიმის შემდეგ უკვე ფერ გასწრილი და დაინახეს რა ავაზაკთან და არამზადასთან აქვს საქმე, მერე დაჭირდა უკვე სახელმწიფოს პრივატიზაცია, პარალელური სახელმწიფო სტრუქტურების შექმნა, ქურდების დაძახება, სპორტსმენების გაზონდერება და აი ეს შედეგები უკვე გარდაისახა ახალგაზრდა ანგელოზი ბეჭის მკვლელობაში, თუმცა მანამდეც ამას წინ უძღოდა სხვა სისხლი, მაჩალეკაშვილი მძინარე ჩაცხრილეს და არავინ პასუხი არ აგო, არავინ სამსახურებრივი შენიშვნას კი არ მიიღო იმაზე, რომ ბიჭს ეძინა თავის სახლში, არავის უცნაუნდობა არ გაუწევია, როგორც აღმოჩნდა, არავით არის კავშირი არ ქონია, არავით არ თქვათ ვიღაც ტერორისტებთან და სხვა დამნაშავებთან და რომც ქონოდა ეს მოკვდინების მიზეზი არაფრიზლიდებით ეგარიყო, რა თქმა უნდა, მით უმეტეს საკუთარ საწოლში, ასევე მოხდა სარალიძის შემთხვევაში და დადუნაშვილის, როცა ჩახოცეს ბავშვები და მე ისევ სახელმწიფო სტრუქტურებისა და იქ მომუშავე ავაზაკების დახმარებით ცდილობდნენ გამოეძრუნონ თავ ბავშვებს ხوار დაუყოფათო რას ქვია ერთი დაუშველი დამნაშავე ეს ნიშნავს საუკუნოვან პრობლემას საზოგადოებაში ის დამნაშავე არ მარტო თვითონ არის მოწადინებული რომ კიდევ ჩაიდინოს ანალოგური და უარესი რამ სხვას ეძლევა იმედი და мотиваცია რომ აი მეც ჩავიდნენ და მეც გავამაზრონენ მეგობრებიც მაგაცები პარტიული აქტივი ჩემი დეპუტატი ბიძაშვილი იქ პარლამენტში ჩემი მეგობარი რაგბის ფედერაციის პრეზიდენტი ხო ეს რა თქმა უნდა სერიოზული ტრაგედია, რომელიც ჩვენს წინ დგა და რომელიც ჩვენ უნდა გადავწყვეტოთ და ამაში ვერ დაგვეხმარება ამ შემთხვევაში ამერიკის კონგრესი და ვთქვათ ბრიუსელი. ეს ჩვენ უნდა მოვერიოთ ამ ჩვენსავე ვირუსს, რომელიც შემოგვეყარა და რომელიც უკვე გიხოცავს შვილებს, ხო? და მთავარი პრობლემა. რის თაობაზეც მე ადრეს მოგახსენებდით, ამან გამოიწვია გარკვეული განაცხადება, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენს საზოგადოება ძალიან ჯანსაღია და სწორად ხდება ადრეს სიმართლესაც კი, რომ აი ეს რეჟიმი ეყრდნობა რამდენიმე კლასტერს. ეს კლასტერი გახლავთ ვთქვათ სპორტული, კრიმინალური კლასტერი, ხელოვანნი, ასე ვთქვათ, და საუბედურო საპატრიარქო. აი ეს ჯგუფები არიან გარანტია იმისა, რომ ხელისუფლებაში დარჩებიან, გააყალბებიან, დაუჯერებიან, ჩერჩებათ ყველაფერი. ჩვენ ესენი თუ ეხლავე არ ვამხილეთ და არ გავანეიტრალეთ, ვერანაირი ეუთოს დადებით რეკომენდაციები და რაღაცა სრულებები საკონსტიტუციო ვერ გუშველეს დაიჯერეთ. მივა ერთი შავი ქურდული გაგების ტიპაჟი სამტრედიის სოფელ მაშინ რა ქვია კულაში საარჩევნო უბანთან და დადგება და იძახებს, აი ვინც ხმას მისცემს ლეიბორისტულ პარტიას, იმის ასე და ისე. ეს მოხდა წინ არჩევნებზე. კალაძის ბანდა პირდაპირ შესული იყო სოფლებზე. მომხრე უკვე ოპოზიციის ვერ გამოდის გარეთ ხშირ შემთხვევაში, ხოლო თუ გამოდის, იძულებულია შემოხაზოს ხელისუფლება და აჩვენოს იქ ვიღაცას, რომ იქ გადასცენ იმ შავს, რომ მის შვილებს პრობლემა არ შეუქმნას სოფელში. და საკუთარი ამ დროს სახელმწიფო კანონი, სახელმწიფო ამას ქმნის, კომისიის თავმჯდომარეს იმ სახელმწიფოსია, იმ ქურდის ნაწილია, იმ სპორტსმენ ზონდერის ნაწილია. თქვენ ნახეთ რა შემოტევა სპორტსმენების. კონცენტრაციაა ხისტავიანი და იდენტიფიცირებულია ყველა სპორტსმენი, ვინც კორცხელში მონაწილეობდა, არ მარტო კორცხელი ნახე სახელმწიფო სტრუქტურებით, ია. ქალაქის მერი გახლავთ სპორტსმენი, რომელიც აი ამ სპორტ
ტული ვითომ მიღწევებით მე ვთვლი რომ ის ჩოლებრივი ავტოგოლისტი იყო იტალიაში დაკავებული გახდათ ნარკო ტრაფიკით რისთავაზე აღზრულია რომის პროკურატურის საქმე და მალე მოა მისი დამთავრობის დროს აი ეს სპორტსმენი მოვიდა ქალაქში იმისათვის რომ მილიარდებს მილიარდები დაამატოს მარტო 80 ჰექტარი მიწა არსენალთან სამების საკათედრო ტაძართან დათრეული რაღირებულებისაც თქვენ წარმოიდგინეთ მარტო ის ასეულობით მილიონ რომელსაც ტენდერებში იგებენ მისი ნათესავები, მისი мама, მისი ბიძაშვილები, მისი ბანდის წევრი სპორტსმენები. მან იმდენი ქრა, რომ კობიაშვილი შეიყვანა დეპუტატად პარლამენტის, ის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი და ყაველაშვილი. კანონმდებლები არიან და ისინი გვიწერენ ჩვენ ცხოვრების წესის მარეგულირებელ კანონებს და ისინი საზღვრავენ საშინაო და საგარეო პოლიტიკას და ეს განსაზღვრა მთავრდება იმით, რომ ამ სამეულს 300 მილიონი მიაქვს სახში ფეხბურთის განვითარებისათვის ბიუჯეტიდან. ამ დროს ფეხბურთის განვითარება საქართველოში არავის არ უნახავს. ყოველი ფეხბურთის მატჩის შემდეგ გულშემატკივრები გულის შეტევას იღებენ, ან შაქარი უწევთ ამათი თამაშის მაყურებელი, იშვიათად თუ რაღაცა გაიბრწყინებს და ეს მთელი თანხები ხმარდება მათ პირად ბიზნესს და მათ ინტერესებს, ხო? ნაცვლად იმისა, რომ აღნიშნული მილიონები ხმარდებოდეს ავანტყოფ ბავშვებს, ხმარდებოდეს მოხუცებს, ბოლოსდაბოლოს მასობრივ სპორტს. ყველა უბანში რომ ჩვენ დავნიშნოთ სპორტული ორგანიზატორი, რომელიც მოძებნის აი ამ მომავალ ვარსკვლავებს, დამერწმუნოთ რომ ჩვენ ნამდვილ სპორტსმენებს მივიღებთ ისევ როგორც ადრე იყო და არა ასეთ ბანდიტებს, ხო? მაგრამ ეზოებში რომ საფეხბურთო მოედნებს აკეთებდნენ, თქვენ ალბათ გახსოვთ რამ ხელ წინააღმდეგობა იყო ამაში, რომ რა დროს საფეხბურთო მოედნები ასფალტი ვჭამოთ. დაგინათ ის საფეხბურთო მოედნებიც საფეხბურთო მოედნების ბალახმა გადაფარა ეხლა არაინტერესებს თეგამბავი, თავარი 300 მილიონი წაიღონ ფეხბურთის ფედერაციები და სპორტული ფედერაციები ასეულობით მილიონით ფინანსდება ხალხის ჯიბიდან, ხალხის ბიუჯეტიდან და ფინანსდება იმისათვის, რომ აი ესეთი ზონდერ მკვლელები გამოსარდონ, საარჩევნო აქტივისტებად აქციონ, ჩაიდინონ კორცხელი. ახლა აეროპორტში რაც მოხდა, ეს ხო ყოველგვარ ადამიანურ ლოგიკასთან შორს დგა, რომ გიგი უგულავამ გალახა ორი მსოფლიო ჩემპიონი ზიუდოში, ხო? გიგიმ და გოკამ. ხო, გოკამ. ნუ გოკას ჩხუბი არავის გაუგია, ახლა გიგის გიგი შეიძლება რაღაცა დააბრალო, რაღაც ამის მსგავსი არაფერი, რა თქმა უნდა. ხო, თქვენ წარმოიდგინეთ რა მდგომარეობაში ახლა აქ, რა მდგომარეობაშია, კან მდგომარეობაშია კრიმინალია, ხო, ჩეკაიზე. ეს ისიც მინარე ჩეკაიზე. ჩაულებრივი ზონდერი სპორტსმენების კლასტერიდან გახვედ მოსული, ეხლაც არის ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტი. აი ეს, აი ეს გონებაჭუნგი ამის დანახვაზე დიდი სურვილი მიჩნდება, რომ დედაენავიღო იაკობის და აია წავაკითხოთ, ხადაგიგო წავაკითხო. არ წაუკითხე ნახევარი გვერდი არაფერი ადამიანს და თალიბები ვერ გაურჩევია იმისგან, რა ქვია, კრიმინალისგან და კრიმინალი თალიბებისგან და ნუ აბსოლუტურად ქართული ინტელექტის სირცხვილი უნდა დამთავრდეს სპორტსმენ ზონდერთა მოძველება. არ არის პოლიტიკა მათი ადგილი, ისე როგორც არ არის პოლიტიკა თქვა არასპეციალისტების ადგილი. ყველა სპეციალისტი თავისი დარგი ადგილის, რა ქვია, კურდღეს ადგილის მწევარი უნდა ხო, რა თქმია. ეს სადგაგონილია რომ კანონები მიიღონ ბანდიტებმა და პატიოსანი მოქალაქეები გახდნენ მათი მიღებული არასწორი უზნეო კანონებისა და მათი ძალადობის მსხვერპლნი, ხო? გადავხედოთ ახლა დანარჩენ სპორტსმენებს, ვინც პარლამენტში ბრძანდება. ხა, ხაბარელი ეს სპორტსმენია, ხო, მოჭიდავე, ხო? ხაბელოვი ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი, ხო? და ორივე პირველ რიგში არიან ოსურის სეპარატიზმის ყველაშვილი. ყველაშვილი ფეხბურთელი, ვაი ფეხბურთელი. თუმცა მისი გადაიგულა არავის არ ახსოვს, ხო? ის აბუსერიძეს. ორივე ეს ხაბარელი და ხაბელოვი ორივე ოსურის სეპარატიზმის იდეოლოგებია. ორივე ვლადიკავკაზია, ჯერ აქ ხო გააკეთეს მილიონები ბიძინა ივანიშვილის სახალისები და გრანტები და ტენდერები, ჩადიან ვლადიკავკაზში, იქ აქვთ კიდე თავის სტრუქტურები შექმნილი და აცხადებენ, რომ საქართველო დაესხა თავს მძინარე ცხინვალს, რომ ოსური ალანური სახელმწიფო ეს არის თურმე საქართველოს ტერიტორიაზე წარმოშობილი. რა თქმა უნდა, ესენ არიან იდეოლოგები ოსურის სეპარატიზმის. რა უნდა დავაც საქართველოს პარლამენტში. გადახედოთ თქვენ ამათ განცხადებებს, როგორც კი 8 აგვისტო მოახლოვდება, ეგრევე ააყეფებენ ხაბელოს მოსკოვიდან. ასე სამშობლოს ღალატზე ციხეში უნდა იყვნენ. სადგაგუნილია ეს ახლა ყველამ და საქართველოს პარლამენტში რო შეიყვანო ზონდერ სპორტსმენი და ყველამ უწიოს ლობირება თავის ისტორიულ სამშობლოს, თქვა ხაბელოვი, ხაბარელი, ოსების სეპარატიზმი, მერე იქ ის ენზელმკოიანი, ჯავახურის სეპარატიზმი, ნუ დავმალავთ ეს მათი ერევნის დანიშნული აქვს საქართველოს პარლამენტში. ის ორი, ის აზერ სულეიმანოვი და ისინი ბაქოს ინტერესებსა და გარეჯის სარტმევას ამართლებენ და აი ესეთი, ესეთი ბანდების ხელშია ჩვენი პატრა ლამაზი უსაყვარლესი ქვეყანა. ეს ბანდები უნდა გავარეკოთ პოლიტიკიდან და უნდა აღაშენოს სახელმწიფო.
მაპატე სპორტსმენებს, პოლიტიკას და მაღალ ეშელონებს. მაქსიმუმ ეს იყო რესტორნის დირექტორი, ან ობხ-ში ოპერატიული თანამშრომელი, მაგრამ პურის ფულს აკეთებდნენ და ყველა მიცოდნენ იმის სიკით არ უნდა წასულიყვნენ. ერთადერთი ვინც დაწინაურდა და ინტელექტუალურ სპორტსმენად ითვლებოდა და მე ასე ვთვლი ნამდვილად, დავით ხეფიანი ხონებული პროკურატურაში განყოფილების გამგის მოადგილედ მუშაობდა, მაგრამ იქიდანაც განთავისუფლეს, იმიტომ რომ ვერ გაქაჩა. ვერ გაქაჩა. მაინც ახლა იქ ვარჯიშზე და კუნთებზე გადასული აქცენტირება გარკვეულ ვაკუუმს აკეთებს. ის ვეღარ კითხულობს იმ მასაში, როცა უნდა წაიკითხოს. ის ვერ იღებს იმ განათლებას, როცა უნდა განათლება მიიღოს. ის ვერ ამუშავებს და ერთგრეხილება ინტელექტის იმ ხრელებს და ვაკუუმს, რომელიც უნდა ამოიქსოს. ახლა იმისი ბრალი კი არა, ის ამისი ესეთი სპეციალობის იყო. ახლა ასტრონავტი და კოსმონავტი შეჩოულა უწონობაზე. ჩვენ წავიდეთ უწონობაში, სული ამოხდება, ხო? ამიტომ ყველა ეჩვევოდა ყველა თავისებურად წრთვნის ან გონებას, ან კუნს, ან ორივეს ერთად. ორივე ერთად გაწრთვნილი მე ქართული სპორტსმენების პრაქტიკაში არ მინახია, კი მინახია, როგორ ხორხორებენ პერსპექტიულ პოლიტიკოსებთან გარშემო, აი როგორც აი ღორების კონტექსტი საღამოს ტყიდან მოსული და როგორ ელოდებიან ნადავლს. და სწორედ ამ ნადავლის სწორპლი გახდა საქართველოს დამოუკიდებლობა 90-იან წლებში. ზუსტად გამსახურდიამ დანიშნა ერთ-ერთი ძიუდოისტი შეასაკუთრა მინისტრად და კრიტიკულ დროს, როცა წდებოდა ყოფნა არ ყოფნის საკითხი, შეისხა თვალებში შამპუნი და დაწვა სამთყოფოში. და მიატოვა ქვეყანა და მიატოვა პრეზიდენტი და მიატოვა ხელისუფლება და დაიწყო სამოქალაქო ომი და უბედურება. აი ძიუდოისტები და ასე შემდეგ. ამიტომ დღეს გავუშვით ჩვენ მიმართვა მსოფლიო ძიუდოისტთა ფედერაციაში, რაგბის ფედერაციაში, რა კორუფცია ერთმანეთში როგორ არის? იცით, სროლები, დაჭრები. იმ ძიუდოს ფედერაციაში მოვიდათ ჩხუბი, იყო მიواردნების, კამების გამოტანა დაწვა, მერე დაჭრეს, მერე მიუواردნენ, მერე შეარიგეს ვიღაცემა ისე ქურდული წესით, როგორც შევიათ მათ რაგბის ფედერაციაში, კი რამ დახოცეს 300-იანად ერთმანეთი ის ფული, რომელიც გამოვიდა რაგბის გასავითარებლად, იმ პრეზიდენტს აუღია და აუშენებია დიდი კორპუსი. საკუთარ ბიზნესის სახლი და აჯახდნენ იქ ვიღაცები. მე რეთქო გააჩუმეს, იმიტომ რომ რაღაცა გაუყვეს თუ არ გაუყვეს თუ ცემეს კიდევ არ ვიცი. გეგეშიძე, არო შეხედავ, უბრალოდ საზოგადოებრივად საშიში ეს კაცი. მარტო შეხედულები და ოჯახში არ ეშინიათ მაინც ამის? დადასტურებულია რომ ხალხის შეძენდენში მოჭიდავე სცემა პირდაპირ შეჯიბრებაზე გალახადა ის ბავში იძულებული გახდა წავიდა ახლა მგონი სერბიის სახელით გამოდის ხო ის კურტანიძე რო გამოდის ახლა ენამზობს იმ დღეს გამესინა იმასავით გამოვიდა რა ქვია ბუდასავით შემრიგებლური ტონით კურტანიძე სცემა თავისი მასშტაბებლები ყაზარაშვილი თემური და კიდე მეორე წრთნელი სასტიკად გალახა, იმიტომ რომ რაღაცა შენიშნო უთხრეს იქ რაღაცა ოქმი გააფორმა არასწორად. და სანაცვლოდ დანიშნეს პოლიციის აკადემიის პროექტორად. ეხლა ამის გაზრდილი პოლიციელი, ამის გაზრდილი სპორტსმენი, ამის გატარებული პოლიტიკა რა იქნება, რა ყოველის მოიტანს, რა შედეგს მოიტანს? აი იმიტომ რომ უნდა ესენი ალბათ ერთეულები არიან. არა მარტო კორონავი, არა ერთეულები არ არიან, რაღაცა დახოს. ძლიერები მაგრამ კრიმინალთან ასოცირებულები, მაგრამ დარწმუნებულია გაცილებით მეტი სპორტსმენი, გაცილებით უფრო წესიერი, პატიოსანი და სპორტზე ორიენტირებული. ყოველდღე ვარჩიობ და დარბი ვარ, მაგრამ რა თქმა უნდა დაბალი დონეზე და დაბალი რანგის, მაგრამ რა თქმა უნდა ყველა სპორტსმენი მერთმეულად უფრო ასეთი იყო. არ პროფესიონალ სპორტსმენებს, მაგრამ ძირითადად ჩემპიონი სპორტსმენები, პრეზიდენტები ამ ფედერაციებისა, ხელმძღვანელი პირები და გამოჩენილები, მე თავის ძალას იყენებენ ბოროტად, იყენებენ ძალოვნებისთვის. კატასტროფული მდგომარეობაში ვარ, მაგრამ უარეს შეყოფილი ვარ. კატასტროფაა და ეს ტრადიციები. თუმცა სპორტი ორიენტირებულია სახელმწიფოს წინააღმდეგ და როგორ დამარცხდეს ეს ქვეყანა კრიმინალთან, მაგრამ სპორტი გადააცხადეს ჩვენ აქ ბატონო და ძალადობის ფორმულა. ხო, არა, ზიუნგომარობა. ზიუნგომარობა აგრეთვე ჩვენთან სახელზეა. სახელზეა და ჩვენ ძალიან ბევრი მე კიდევ არ ვიცი რა ხდება, რა სისხლი იღურება, რა გარჩევებია შიგ ფედერაციაში. არ ვიცი კიდევ დეტალებში როგორ იგეგმება ეხლა საარჩევნო ძალადობა ადამიანებზე, საარჩევნო უბნებთან, აი ესენი დარბიან ჯიპები და ესენი არიან იქ რო ხდებიან ხალხს უბნისკენ მიმოვას და უბნებიან, აბა ნუ მიგიცი ახმა და გამოდი ახლა და ესენი რეკავენ სახლებში. ეს არის გამთხმელი ძალა ამ ხელისუფლებას. ძალიან დიდ პატივს გცემთ, მაგრამ აი ეს ყველა სპორტსმენს ნუ მივაწებებთ ამას. გურამ კაშია, ყაზაიშვილი, გამოვიდნენ გიორგი შაქარაშვილის სახელები ეწერათ მათ მაისურებზე. მათ საზღვარგარეთ თუ მონაწილეობა გადიდებს, რა თქმა უნდა, მაგრამ კიდევ ერთხელ დავა კონკრეტულად ყველა არა ეთეულები, მაგრამ სადღაც აი ამ გამოჩენილი სპორტსმენებიდან 20-25% არის ზუნდერი.
Պիտապիր թխատ, ակ մողացրեց, տաքետանց ասուլի, ծագերը, չագոյտածիը, չեմպիոնի, խո, ռուսը չգադավիդա, իկո, պուրի արմոմցից է, սակարտորոշի արդամենախերը, չեմ սամշորվլու գանացխատությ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  Դայգմոտ սավիս կոլեգեպս, ան դելիկատուրի շենիշնով միեցատրու, արնը գայգտեպին է, զմավոյաս գուշին գամովիտան, թելի կալատբուրդիս պետերացիա, ես որմետրենի, վերզին էպի, դավիսի, երխելարդամինախիա, մեզենի, խերեպսի Արդամին է խավուս, իսենի սապրոտոստոտ մոսուլ է բիկա, պիրիքիտ, մետամին է խավուս, մատի դելեգացեպի, չասուլի, ծխինուաշի, վլադիկավկաշի, Մոսկովշի, դես պակտեպի արիս մասմեդիաշի, դա չամոսուլի, Իս գելաշույլի սպորձմենի է, իս բանդիտի, իղի դագեր իմաշիր, ախույա, վենեսուելաշի կունձուլի դա եխլա, Սավի մոցովիս պալամենտի սևրի, այսպորտիս կոտրաբանդա, իս սաջարո սախլի գաղսնան, տրասազի թուրկին ձգոլ Արիսին ծորպլի պակտիրով դեխան ենսին խորեն չամողալ բեպիստադի եշի, ռավքնամ է, խետավ ես ռակարգած ծորովս, իմիտորով ագեր բերաստան սուրատի գադայիղով, իկ վիղացած սեմա դամիս գամ ուապատի ես, մագրամ Հես արջովանիս սինաշերեն դա, չում դա ավեղ մարոտումատ արջովանիս գակետեպաշի, ռոմ մատ եմսախուրում սպորձ, եմսախուրում սակարտորոս, եմսախուրում մողովոլի թավովիս գազր դազդա, առասոտ է սարմովին դոլմով, պոլիտիկա Ես ուզարմազարի պիգուրևի սոպիո սպորտիս, թույն գինա խատրո իսինի գամսուլի խունեն կոմունիստորը պարտի այգով մաշին դա սավալդեպուլով գաղտատ կեպա կոմպարտիս, սենտրալուրի կոմիտետիս, գեներալուրին Ձիմետ, ռայն դուլադիկսով նանդուլ սեմ միատույնմ է սուստի մած է սպորձմանում է, նիշնոս պերոլ եկ շիրաս, կետեի շովիլ է բաս, հումանուրով բաս, իմ թավիսի ձալիս սակետիլ դղով միզնեպիս ադուզգամող են է բաս, սուստիս դացված, մմովելի թավովիս աղզդաս, ապա իապոնիաշի սումոյիստման, զյուդոյիստմ էրտի գապետոս դա վիղասա, սուելիտի դիլդադոս, սամուդամուդայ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  տախույտես վավրենտի բերիը գացխադ ամիստավովազ է, չտիլով կավկասի էլմա զոգերտմա ծարումատգեն էլմա, մոյնդումը կարտվել լեպսի անգարիս սորեբա կաչուբեի գաղտատ, կարտվել լեպիս բազան, ծխեմսեպիս բազան, մամաչեն Հավտասխնը գանից հախես, իմ տորով գանցարելուլի իկուներ, ադգան գադահասախլաս, ալիմանդա բերեմ եգին է շու ազիաշի դան, ուեղլ ես ադեմ որ է չելու գավուգոտ, մագրավ, գադացող սապիր է, իմ դասախլեպիս դա, մամաչեմը գադարչին ես դիմնեպիտ է իսինց գադարջան, բունը բրիվի է, տաչրես պիլչվի ձալիանց ուրուլի խանջիլի դա, խո, դա արձսասուլ է, եկիմթան դետա չեմ սաղկսում, ատկան վիրով թամբակոզում դա մարինց վաղերդի ու ակո եղլ բերը դավիչ էր, խոծ Իս է մոգտա ռայքոմիս շենոբաշի արշեսուլակ, ժերատ, ռայքոմչի արշեսուլակ, վերգայի գոսիկրույլ անդե ռագանցխով է եղո, ռայքոմսը աղմասկոմ չորիս դա, ռատոյուղո պիրոլին դիվանի ծալկ է, իս աղմասկոմի ստավ
რაინდობის მაგალითებს წარმოადგენდნენ და მისგან იღებთ მაგალითს, საიდან მოხვედით? სეთურმა როგორ დაგაკარგიათ ასე სახე ძმებო, მეგობრებო, ეს უბედურება რაც ჩვენ გჭირს, ჩვენ ამ მობილურებისგან ერთხმათ უნდა განვიწმინდოთ, ერთად უნდა დავიწმინდოთ და ალბათ აი დღეიდან მე ვისურვებდი რომ საკუთარ თავთან დავიწყოთ ბრძოლა, მე მიმართავ აი ამ ზონდელ სპორტსმენებს. საკუთარ თავს ვებრძოლოთ, საკუთარ გვამში ჩასახლებულ ეშმაკს და გადავიქცეთ ადამიანებად. სხვა შემთხვევაში ახლა გემი როცა იძირება, იქ ყველა იძირება. მათ შორის მეკობრეც ვინ ჩაიგდო ხელში ეს გემი და გემის მგზავრობით უდანაშაულო. ყველა ერთად ჩავიძირებთ, ეს თქვენ კარგად იცოდეთ. გაიწით პოლიტიკიდან, გაიწით საარჩევნო პროცესებიდან. ყველაფერი გააკეთეთ იმისათვის, რომ აღარ მოხდეს ელემენტარული ძალადობაც კი ადამიანებზე. თქვენ იმედი უნდა გქონდეს ადამიანებს, რომ დაიცავთ მათ უფლებებს, ახალგაზრდობას, თქვენი მაგალითი უნდა გზას უყალავდეს მომავლისაკენ, არაძალადობისკენ, ჰუმანიზმისკენ, ასე არმატურის კეტებით დამყარებული სამართლიანობა და განვითარებული სპორტი არავის არ უნახავს და თუ თქვენ ამას არ გააკეთებთ, მაშინ ჩვენ დავიწყებთ მონიტორინგს და ყოველი სპორტსმენი, ვინც ჩაერევა, ვინც ჩაერია უკვე, იქნება საერთაშორისო ფედერაციებში დისკვალიფიცირებული, თქვენ აღარ გამოხვალთ ჩემპიონატებზე და აი ამოდრულად ჩამოგერთმევათ ყველა ის წოდება, როგორც საერთაშორისო ფედერაციის წესებითა გათვალისწინებული, რაც აქამდე მიგიღიათ. ჩვენ გვინდა სიცოცხლე და არა მკვლელები. ჩვენ გვინდა მომავალი და არა რაღაცა ის დაჟანგებული ჩემპიონის მედლები იმისათვის, რომ თქვენ სხვის ხარჯზე კარგად ჩამოთ პური. ამიტომ ჩვენ ძალიან ბევრი რამე გვაქვს, გასაწმენდი, გასაჯანსაღებელი, ჩვენ ძალიან დიდი გამოწვევები გვაქვს. ხედავთ, აი რა ხდება გუშინ. ერდოღანმა ხელი მოაწერა აია სოფიის ტაძრის მეჩეთად გადაკეთებას. ეს გამოწვევა მთელი მსოფლიო ცივილიზაციის. აღარ გადავიდეთ. არა, ეს საერთოდ გლობალური პრობლემაა. იქიდან რუსი მოდის თავისი ოკუპაციური ძალებით აღარ თბილისამდე. იქიდან პანთურქიზმი მოდის. ის გარეჯი რო წაიღეს, აი აია სოფია მოყვა მერე. ჩვენ ხო გარეჯი დაგვისაბუთეს, რომ თურქული იყო. ეხლა აია სოფიას გვისაბუთებენ ბიზანტელების აშენებულს, რომ თურქული იყო. სერიოზული გეოპოლიტიკური წნეხის ქვეშ ვარ და აი ამ წნეხს ჭირდება ერთადგომა და სპორტსმენები, ჩვენი შვილები, ჩვენი მაგალითნი, ვის დანახვაზეც ფეხზე ვდგებით, არს უკრავთ, რონტელი გვივლის, საქართველოს სიმნი იკვრება, ხო? მაგალითნი უნდა იყვნენ, აი დიდ გეოპოლიტიკურ ბრძოლაში საქართველოს გადასარჩენა და არა იმაში, რომ ბავშვებს მოვიდა ჩხუბი დაბადების დღეზე და გავარდა იმის გამო, რომ ბერასთან სურათი ქონდა გადაღებული ის ცხოველი და მოკლა ბავშვი. მოდი დაუბრუნდეთ ნახალო უბედურებაზე ერთად უნდა გარმემუხტეთ. იმავდროულად მინდა კიდევ ერთხელ თქვა ნახალოკაში დაუბრუნდეთ თქვენს საარჩევნო უბანში. არაფერი. ბევრი კრიმინალია ამ უბანში. არაფერ შუაში ნახალოკა. მე არ მეთანხმები. ბიჭები უმეტესობა რომელიც მონაწილეობდა ამ ბრძოლაში. რა იცით კაცოს შესახებ ნახალოკაში თუ გაგიგიათ ბევრი იცნობს მას. მე ვიცნობ ამ უბნელებს რომლებიც მიყვებიან ლეგენდებს. ამ ბიჭზე მის მამაზე მის ბაბუაზე კრიმინალური ავტორიტეტები არიან თვითონ ეს კაცოს პოზიციონირებს როგორც ქურდი. სავარაუდოდ სწორედ ეს სიტყვა უთხრა მან გურამ გუკა ოქროს მოწმეს მეგობარს გიორგი შაქარაშვილისას. არა იცით კაცოს შესახებ იყო თუ არა გურგუკა მიხანაშვილს იყო თუ არა ის იმ საღამოს ჩართული ამ ამბავში. დღეს სხვათა შორის ჩვენმა ჟურნალისტებმა ძალიან საინტერესო დეტალი გაარკვიეს, რომელზეც იქნება დღეს საუბარი ჩვენს ეთერში. ნიუსმაც უკვე გააშუქა ეს ამბავი, რომ კაცრო ამბობს, რომ მეორე დღეს დაიწყო დაკარგული ბიჭის გაიგო დაკარგული ბიჭის შესახებ არა და მეორე დღეს არავის გამოუცხადებია გიორგი შაქარაშვილის დაკარგვის შესახებ. მოკლედ, ფაქტი არის, რომ ვიღაც ხელს აფარებს ამ დანაშაულს, ვიღაც რომელიც ძალიან გავლენიანია, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ქართული ოცნების რიგით წევრებს, მათ მომხრეებსაც არავის არ მოწონს ის, რაც ხდება. კრიმინალის აღზევება არავისთვის არ არის სასიამოვნო, რომ არა დიდი მფარველი ამ დანაშაულებრივი სინდიკატის. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ადვოკატის კომენტარი. მანამდე სანამ მოვისმენთ, მე მინდა პატარა რეპლიკა გავაკეთო თია. კიდევ ერთხელ მინდა გავემოვრო, არაფერ შუაში ნახალოკა და ნაცელადევი კრიმინალურ გარჩევასთან, ივანიშვილის მიერ შექმნილ ზონდერ სპორტულ სამყაროსთან არ არის. ნაცელადევში ცხოვრობს სამაყო ხალხი, რომელიც დაამშვენებდა აი მსოფლიო უბნების თანავარსკვლავედი რო გააკეთო, ერთ-ერთ გამოჩენილ ვარსკვლავის ადგილს დაიკავებდა თავისი ბუნებით, თავისი რაინდობით, ვაჟკაცობით, საუკეთესო ახალგაზრდობას, საუკეთესო
ძველთაობა ახლა ასე თუ ვიმსჯელებთ რომ იქ ვიღაცა ქურდია და ვიღაცა მოძველადია ვერაზე კვადრატულ მეტრზე არ ერთხელი მითხოს ორი კრიმინალი მოდის ობიექტურად მაგრამ ხო არ ვამბობ ჩვენ ვერის კლასტერი და სხვადასხვა კრიმინალს არა აქვს სამშობლო არა აქვს რაიონი რეგიონი და სხვადასხვა ასე აგერ ის რა ქვია რა რაჯანდაბაქო ჯერ ქართველი კაცი ლავასოღლის რო დაირქმევს ის ბათუმელი კრიმინალი კრიმინალი. ისეთი მიტინგები იყო ბათუმში, მის განსათავისუფლება და საქართველოს ჩამოყვანა. რო არ დაუ რუსთაველი რო გააქცია საქედან იერუსალიმში, მის დასაბრუნებლად არ მომხდა და ამის მსგავსი რამ. დაუკლარჯეთ რომ დაუკლარჯეთ რომ დაუკარგეთ. ერთი ეგეთი მიტინგი გაემართათ ბათუმში. ისტორიაში მაინც შევიდოდით რომ ხმა მოიღეთ, ხო? ამიტომ ეს ძალიან ისეთი საკითხი რომელიც მოდებულია ჩვენი საზოგადოების ყველა უჯრედს, ყველა რაიონში არის კრიმინალი რომელიც დაკავშირებულია კალაძესთან, მამაცაშვილთან, რეჟიმთან, ყველა რაიონში არის ზონდერ სპორტსმენი, რომელიც არჩევნების წინა დღეებში ჩადის თავის სოფელში, თავის საბიძაშვილოში, თავის რაიონში, ამზადებს ხალხს იმისათვის, რომ ხელისუფლება მოიგოს არჩევნები, ამზადებს ბანდიტი ადამიანები ჯგუფს ძირითადად სპორტსმენების რო იქ უჩების სემონდა დააშინონ, ამიტომ არაფერშუაში ჩემი ნახალუკა და ნაძალადები და ჩემი ნახალუკა და ნაძალადები, ისევ როგორც ვაკე, საბურთალო და ისაინ და სამგორი არაფერშუაში არ არის. ბატონ შალა, უნდა დაგემშვიდო. გვაქვს ერთი მიზანი, ჩვენ ვართ ერთი და განუყოფელი და თუ ვიღაცას ჩვენსაც უნახავთ შეცდენილს, ჩვენ ეს დროზე უნდა ვუთხრათ იმისათვის, რომ არ გადმოგვედოს აი საშინელი დაავადება, რომელიც გავრცელებასაც ცდილობს რეჟიმი. რეჟიმი დამარცხებულია, რეჟიმი სანქციების კანდიდატია ვაშინგტონში, მისი დღეები დათვლილია, შევეგუოთ იმას, რომ საქართველოსათვის დგება ახალი ეპოქა, ჩვენ ამ ახალ ეპოქაში ყველა ერთად უნდა შევიდეთ, ჩვენი შვილების და მომავლის საკეთილდღეოდ. დიდი მადლობა ბატონ შალა. თემაზე ჩვენ უნდა გქონდეს ეროვნული თანხმობა. სპორტსმენი ვართ, პოლიტიკოსი ვართ, ინჟინერი ვართ, დამლაგებელი ვართ, თუ რაცა ვართ და დანარჩენი უკვე უნდა ვიცოდეთ ჩვენ ჩვენი ადგილი. არ შეიძლება ტრაქტორისტმა დაიწყოს ნეიროქირურგული ოპერაციების ჩატარება, სპორტსმენმა კანონების მიღება, პოლიტიკოსი გამოგდებული იყოს პარლამენტიდან, ეს ნიშნავს იმას, რომ ქვეყანა უთავბოლო მიმართულებით ეხეთქება სოფლიო ოკეანის შტორმებში. ჩვენ უნდა მოვკიდოთ ხელი ხომალდის საჭეს და გავწიოთ ძალიან დიდი სიმაღლეებისაგან, რაც ჩვენ ერთს და ჩვენს ქვეყანას დაუმსახურებია და ეკუთვნის. დიდი მადლობა ბატონ შალა, მადლობა. წარმოგიდგენთ, გისურვებ და ვისურვებდი, რომ მომავალში ასე ტრაგიკულ თემებზე აღარ გვემჯელოს, თუმცა ეს საქმე უნდა მივიდეს ბოლომდე. ვიმეორებ, საქმე გაყალბებულია. ის 4 დღე, როცა ვითომ გვამს ეძებდნენ არაქში, მოანდომეს იმას, რომ წაიშალათ მტკიცებულებების კვალი და არა შეეკრიბათ მტკიცებულებები დანაშაულის. ეს 4 დღე მოანდომეს იმას, რომ დაეშინებინათ მოწმეები, რომლებიც არ ითხოვდნენ ჩვენებას და არ ჩააყენებდნენ საქმის კურსში რეალურად გამოძიებას იმის თაობაზე, რა მოხდა. ეს 4 დღე მოადგომენს იმას, რომ დადგეს სამარცხვინო სცენარები პატრულში დარეკვის. ეს ხო სიყალბია, პატრულში რომ დარეკა იმ ფოტოგრაფმა, ეს ხო მერია ჩაწერილი, ეს ხო შემდგომარი და დაგმული და დაგეგმილი, ხო? უნიჭო სპექტაკლები აი ამ ტრაგედიის ფონზე და რა თქმა უნდა, მე ძალიან შეწუხებული ვარ იმით, რომ ახალგაზრდებმა იმავე ღამეს არ ატეხეს თავისი მეგობრის დაკარგვაზე სერიოზული ხმაური, არ თქვეს სიმართლე და დღემდე არ ამბობენ სიმართლეს, ჩვენ ხოლმე მხოლოდ სიმართლეს შეზღუდულია ჩვენი ბატონ შალა, უნდა დაგემშვიდობოთ. სიმართლის გარდა და არ არსებობს ნახევრად სიმართლე კიდე. ყველამ უნდა ვთქვათ, აი იმ სუფრაზე მყოფმა, რა ვიცით, ვინ ვის მისდევდა, ვინ ვის კლავდა, ვინ გადააგდო არაქში იმისათვის, რომ ჩვენ სიკვდილის კარი სამუდამოდ გადავრაზოთ. სიკვდილის კარის გადარაზო ნიშნავს საქართველოს გადარჩენას და ჩვენ საქართველოს უნდა გადავარჩინოთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონ შალა, ყველა ახალ ამოსუნთ ქვას ახალი სათქმელი უჩნდება ბატონ შალოსაც და ალბათ ყველა სამ ქვეყანაში. იმიტომ რომ თემა მართლაც ძალიან მძიმეა, ძალიან ტრაგიკულია და ძალიან ბევრი შეუსაბამობა იყრის ერთად თავს. მათ შორის უცნაური დამთხოვებიც, მაგალითად კაცროს ადვოკატი და ავთანდილ ბილანიშვილის ადვოკატი თამარ აბესაძე ამბობს, რომ გამოჩნდა ახალი გმირი, რომლის იდენტიფიცირებაც მოახდინა შინაგან საქმეთა სამინისტრომ და პროკურატურამ. იცით ვინ არის ეს ქალბატონი? გითხრათ, ეს არის კუდის ადვოკატი, უშიშროების ადვოკატი. ამაზე მე, ამაზე მე. გამაგრძელებინეთ, გადაცემა ძალიან. აი ამას გეუბნებით. წინა ხელისუფლება მე რომ მიპირებდა დაჭერას 2007 წელს, ეს ქალბატონი გამომიგზავნა უშიშროებამ, როგორც ადვოკატი და მეუბნებოდა აღიარე დანაშაული და შემოსუბგელები ის იქნება არგუმენტები განაჩენის დროსო და ეს არის კაცროს ადვოკატი, უგასაგებია რომ კაცრო ხელისუფლება. მოკლედ, კაცროს ადვოკატმა თამარ ბილანიშვილი, თამარ აბესაძემ თქვა, რომ არასწორ ადგილას მოხვდა ლაშა ლურსმანაშვილიო, რომელიც თითქოს და იყო იმ საღამოს, რომელიც მიკროავტობუსიდან ჩამოვიდა და ესაუბრა გუკა ამირხანაშვილს და დაკითხვიდან გამოსული ლაშა ლურსმანაშვილი ზუსტად იგივე სიტყვებს ვიმეორებს. ნახოთ ჩვენ ახლა ეს ვიდეო.
დაუდა ოთოკახიძესთან ერთად გავაგრძელებ შემდეგ საუბარს სწორედ ამ თემაზე. ჩამოვედი ღამე ჩემ პირად საქმეზე, მოვხვდი არასწორ ადგილას რა. არასწორ დროს. არ ვიცი იმ პიროვნების სახელდაგვარი იქ ამბობი და ის ადამიანი რომელიც სუდ ადგილზე